Niko Ჭავჭავაძე. ვისწავლოთ პიროვნებად ყოფნა. აი ბატონ ნიკო სამციგნის პირველ გვერდზე ჭავჭავაძეების გერბია გამოხატული. ჰერალდიკოსების განმარტებით ეს გერბი წარმოადგენს ფარს. ფარს, რომელიც ოთხ ნაწილადაა გაყოფილი. ციხე-კოშკი ძალაუფლების სიმბოლოა. ირემი კეთილი საწყისის, უზა იმედის, ერთგულების და სიმყარის სიმბოლო და ხმალამოღებული ხელი მებრძოლი სულის სიმბოლო. მანტიის თავზე აღმართული გვირგვინი გამორჩეულობის, ღირსების და გამარჯვების სიმბოლოა. პირველი ცნობები ჭავჭავაძეების შესახებ მე-15 საუკუნეს განეკუთვნება. მე-16-18 საუკუნეებში ისინი ძალიან აქტიურად მოქმედებდნენ კახეთის სამეფო კარზე. იყვნენ მეფის მრჩევლები, დესპანები, მაღალი რანგის სასულიერო პირები, მხედართმთავრები. მე-19 საუკუნეში ჭავჭავაძეთა ყვარლის შტომ საქართველოს ორი დიდი პიროვნება მისცა. ერის სულიერ მამად შერაცხული ილია ჭავჭავაძე და დიდნიკო წოდებული დაღესტნის გენერალ-გუბერნატორი. ამ ტაძარში 1863 წლის 10 აპრილს ჯვარს იწერდა ილია ჭავჭავაძე, ოლღა გურამიშვილს და ილიას გვერდზე იდგა მისი სისხლისმიერი ნათესავი, მეჯვარე, მისი ყველა ეროვნული საქმის გამზიარებელი და მეცენატი ნიკო ჭავჭავაძე. დიდი ნიკო იმისთვის იყო გაგზავნილი დაღესტანში, რომ საბოლოოდ დაემონებინათ დაღესტნელები, მაგრამ მან ისეთი რაინდული სული გამოამჟღავნა, რომ სრულიად საპირისპირო მიზანს მიაღწია. დაღესტანი გადარჩა რუსეთის ძალმომრეობას, ხოლო საქართველო გადაურჩა გაწამებული დაღესტნელების თავდასხმებს კახეთში. თუ გინდა მართო ერი, თვით ერი უნდა გიყვარდეს. ეს დიდი ნიკოს სიტყვებია. 1887 წლის 15 მარტს ლეკებმა ნათესავებს ჩამოართვეს მოხუცი ნიკოს კუბო და მის მიერვე აგებული ყვარლის იოანე ნათლისმცემლის ეკლესიამდე არავისთვის დაუნებებიათ. როდესაც დიდი ნიკო გარდაიცვალა, ბანკში დარჩა 20,000 მონეტი და ანდერძი. ანდერძი ეწერა, რომ ეს თანხა გამოყენებული უნდა იყოს ახალგაზრდებისთვის. ახალგაზრდებისთვის, ვისაც სწავლა სურია დასავლეთში, ევროპაში, მაგრამ მხოლოდ იმ პირობით, რომ ისინი უკან დაბრუნდებიან საქართველოში. 5,000 მონეტი დიდმა ნიკომ ყვარელს იმისთვის გადასცა, რომ აშენებულიყო სკოლა, სადაც გარდა ჩვეულებრივი საგნებისა შეასწავლიდნენ სოფლის მეურნეობისთვის აუცილებელ სპეციალობებს. აი დიდი ნიკოს მიერ აშენებულ ამ სახლში, თავად ზურაბ ჭავჭავაძის ოჯახში, 1923 წლის 5 მაისს დაიბადა დიდი ნიკოს ძმის შვილთაშვილი ნიკო ჭავჭავაძე. მამაჩემი სოფხედველობით ტოლსტოველი იყო. ამიტომ
ბოროტების წინააღმდეგ იარაღით მას არ უბრძოლია, მაგრამ ქაკუცა ჩოლოყაშვილთან მეგობრობის გამო 24 წელს დააპატიმრეს. მე მაშინ 1 წლის ვიყავი. მე და დედაჩემს მამაპაპის კარი დაგვატოვებინეს და ყვარელში ცხოვრება აგვიგრძანეს. მთელი ზაფხული ტყეში ნასაყდალში ვცხოვრობდით. თანასოფრელები ჩუმად გვიზიდავდნენ საჭმელს, რადგან დედაჩემი მასწავლებელი იყო და დიდ პატივს სცემდნენ. მერე კომისარმა გამოგვიცხადა: კლასს კი ვებრძვით, მაგრამ ქალებს და ბავშვებს არ ავხოცავთო. ჩვენს კარმიდამოში კი ამოძირკვეს უნიკალური და მრავალწლიანი ხეები, სახლი დაარბიეს, სხვა ნივთებთან ერთად დაამტვრიეს 2 თეთრი და შავი როიალი. უნდოვნად მახსოვს მათი მიმოფანტული კლავიშებით შემდეგში ბავშვები ჩილკა ჯოხობანას ვთამაშობდით ხოლმე. დედაჩემს, თვითონ ჭავჭავაძის ქალს, ბევრჯერ მოსთხოვეს: შენ და შენმა ვაჟმა გვარი გამოიცვალოთ. მამა გაანთავისუფლეს, მაგრამ 1929 წელს ისევ დააპატიმრეს. ჩვენ თბილისში ჩამოვედით და კამოს ქუჩაზე ერთ უფანჯრო ოთახში დავსახლდით. გადასახლებამდე მამა 3 ჯერ ვნახე. დედას არ უშვებდნენ მასთან. 2 ჯერ პატარა ოთახში ვიყავით. მამა ჩემი მუხლებზე მისვამდა და ფანქრით ქაღალზე ლამაზ ცხენებს ხატავდა. ექვსი წლისას უკანასკნელი შეხვედრა ძალიან კარგად დამამახსოვრდა. მე ავტირდი. მამა გამიჯავრდა პირველად და უკანასკნელად. რუსი ჯარისკაცის თვალწინ როგორ მარცხენ, ასეთი რამის უფლება არ გაქვსო. ეს გაჯავრება ჩემ ცხოვრებაში ყველაზე დიდი გაკვეთილი იყო. მამა ჩემი ურალში გადაასახლეს, სადაც 36 წლისა გარდაიცვალა. სამეჯერ დაჭრილი ონგამოულილი ნიკო ჭავჭავაძე გამორჩეულ ფილოსოფოსად ჩამოყალიბდა. მოგვიანებით ჩვენ უფანჯრო ოთახს ფანჯარა მოუჭერით. სულში დიდი ზეიმი ჰქონდა. 1942 წლის გაზაფხულზე ნიკო ჩინებულ აღმოსავლეთმცოდნე ფილოლოგზე, თინა ცაგარეიშვილზე დაქორწინდა. ქორწილის პირველი დღე ჭავჭავაძეების ბინაში ყოფილ კაბოს ქუჩაზე გაიმართა, მეორე კი ცაგარეიშვილების ბინაში. ქორწილს იმ დროს საქართველოს გამორჩეული საზოგადოება ესწრებოდა. გიორგი ახვლედიანი, აკაკი შანიძე, სავლე წერეთელი, თამადა შალვა დადიანი გახლდათ. შუაღამე გადასული იყო, კარი გაიღო და სუფრას გალაქტიონი შემოვიდა. არ ყოფილა ფარე ასე წლებში. სულ მალე, 1953 წლის 5 თებერვალს, პირველი შვილი ზურაბიც დაიბადა.
საერთოდ ქართულ ფილოსოფოსებს ბედმა გაგმიიმაო. აი ესე იმეორებდა ხშირად ბატონი ნიკო. რადგან ყავდნენ მსოფლიო კულტურას ნაზიარები, შავრა მოცუბიძე, ანგია ბოჭორიშვილი, დიმიტრი უზნაძე, კიტა მეგრელიძე, სერგი დანელია, სავლე წერეთელი, კოტე ბაქრაძე. ამიტომ აღმოჩნდით ჩვენ ისეთ დარგების შექმნის მეთაურები, როგორებიცაა ღირებულების თეორია, ფილოსოფიური ანთროპოლოგია და კულტურის ფილოსოფია. ამ დარგების შექმნა მოსკოვის ფილოსოფიურ წრეებში დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია, რადგან იმ ტოტალიტარული სისტემის პირობებში ეს გადაწყვეტილებები ჟანგბადის მიწოდების თოლფასი იყო. ბატონი ნიკო და მის მიერ შექმნილი ჯგუფი ფილოსოფოსებისა, თამაზ ბუაჩიძე, ვაჟა გოგობერიშვილი, ოთარ ჯიოევი, ზურაბ კაკაბაძე, მიხეილ ბეჟანიშვილი, გურამ თევზაძე, რეზო ბანაჩვაძე და სხვები, აი მაინც ახერხებდნენ დისკუსიების ჩატარებას რუს კოლეგებთან და საბჭოთა კოლეგებთან. და ხშირად თქვენ წარმოდგენილი იმარჯვებდნენ. ჩვენ ახლა ვიმყოფებით საქართველოს კომპარტიის ცენტრალური კომიტეტის ყოფილ შენობაში, საიდანაც იმართებოდა საქართველოს რესპუბლიკა. თავის დროზე აქ ბევრი რთული განცდები ჰქონდა ქართულ ინტელიგენციას. ზოგჯერ აქედან, ამ სახლიდან, ამ შენობიდან ცნობილი თვალსაჩინო მამულიშვილები, მოღვაწეები ისეთი გამოსულან, რომ შეკითხოდით, საკუთარ სახელდაგვარს ვერ გეტყოდნენ დაბნეულობისაგან, შიშისაგან. ძალიან ორიგინალური იყო ამ დაწესებულებისა და საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის ფილოსოფიის ინსტიტუტის ურთიერთობა 10 წლების მანძილზე, ინსტიტუტისა, რომელსაც ხელმძღვანელობდა ნიკო ჭავჭავაძე. ფილოსოფიის ინსტიტუტს ყველაზე მეტად უჭირდა ცენტრალური კომიტეტისაგან. ესე იგი, ერთი პერიოდი იყო პირდაპირ აწიოკებდნენ და ეგზეკუციას ასევე ძახდით, მაშინ ეგზეკუციაზე უგზავნიდა ცეკა. ნიკო ჭავჭავაძე იყო ის კაცი ფილოსოფოსებში, რომელიც შევიწროებული იყო ცეკასაგან ქრისტიანულ მწამსის გამო. საოცრად დაიძაბებოდა ვითარება და აიხლა ნიკო სიმბირს ვეღარ გადარჩებო. ერთ რაღაც ისე ფილოსოფიურად იხუმრებდა სოკრატულად, რომ მთელ წყალში ჩაუყრიდა ხოლმე ამ იდეოლოგიურ მოწინააღმდეგებს. კომუნისტური რეჟიმის პერიოდში ბატონი ნიკო იყო რაღაც საოცარი პიროვნება და იყო მანათობელი. ამასთან ერთად ის იყო ღრმად მორწმუნე პიროვნება და ფილოსოფიას და სარწმუნოებას საოცრად ათავსებდა თავის თავში. კულტუროლოგიური სფეროს გახსნა, ასე ვთქვა, და საკუთრივ კულტუროლოგიური და კულტურის შესახებ მუშაობა, ასე ვთქვა, ფილოსოფიური, სწორედ ნიკოს დამსახურება იყო, რადგანაც ფაქტობრივად, ასე ვთქვა, ეს სფერო სულად დახურული იყო და ეშინოდათ კომუნისტებს, მანდა მაინც ესეთი კვეთრად იდეოლოგიური სფერო იყო და ნიკომ სწორედ მოახერხა გაეხსნა ეს სფერო. სწორედ ნიკო ჭავჭავაძის დამსახურება იყო ის, რომ აი იმ პერიოდში, კომუნისტურ რეჟიმის პერიოდში, ინსტიტუტის დირექტორი იყო რეპრესირებული შვილი, დირექტორის მოადგილე ბატონი თამაზ ბუაჩიძე იყო რეპრესირებული შვილი, სწავლმდივანი ახლანდელი დირექტორი ბატონი მიხეილ ბეჟანიშვილი იყო რეპრესირებული შვილი. ეს პირდაპირ პარადოქსი იყო. მოსკოვიდან თბილისში ჩამოვიდა კომუნისტური პარტიის ცენტრალური კომიტეტის სპეციალური კომისია, რომელსაც უნდა დაესაჯა საქართველოს ფილოსოფიის ინსტიტუტი და განთავისუფლებინა მისი დირექტორი ბატონ ნიკო ჭავჭავაძე. ცენტრალური კომიტეტის ბიუროს ხდომა ისე მიმდინარეობდა, რომ ყველასთვის ნათელი გახდა. ბატონი ნიკო განწირულია, თამაზ ბუაჩიძე იხსენებს. ნიკომ იმ დაღვრემილ ადამიანთა თაყრილობაზე თავისუფლების, იუმორისა და სილაღის თითქმის შეუძლებელი განწყობა შექმნა. ის ლაპარაკობდა წყნარად, აუღელვებლად და ამხელდა ოპონენტთა მოსაზრებების აბსურდულობას. ბევრი სახეზე ჯერ ღიმილი გაჩნდა, მერე სიცილიც. ცეკას მაშინდელმა ხელმძღვანელმა ედუარდ შევარდნაძემ უარი განაცხადა ნიკო ჭავჭავაძის განთავისუფლებაზე და კომისია პირში ჩალა გამოვლებული დაბრუნდა მოსკოვში. ეს ისეთი გამარჯვება იყო, რომლის მაგვარი ძნელია მოიძებნოს საბჭოთა ფილოსოფიის ისტორიაში.
виноградную косточку в теплую землю зарою, и лозу поцелует спелые грозди сору, и друзей созову, на любовь свое сердце настрою. А иначе зачем? Потом Никос Русачин требис гарда мегубребис гауда. Намдули цмеби. რომლებიც მაშინაც კი ერთგულად ედგნენ მხარში, როცა მარქსიზმის დამცველი ქართველი პარტიული მუშაკები მოსკოვში საჩივარზე აგზავნიდნენ. თავადური წარმოშობის ნიკო ჭავჭავაძე ანტისახელმწიფოებრივ საქმიანობას ეწევა და საბჭოთა იდეოლოგიას ებრძვის. Никос умел сделать то, чего ни в Москве, ни в Ленинграде никто из философов сделать не мог. А то, что сделано было в философии в 60-е годы, начато было именно Нико, именно в Тбилиси. Нико организовал в Тбилиси большую, как всесоюзного масштаба, конференцию философскую по проблемам теории ценности. Конференция эта проходила под знаком необыкновенно острой борьбы между нашими мэтрами, которые продолжали считать, что теория ценности – это буржуазная философия, и что нам, марксистам, никакие ценности не нужны. Нико прозвал тех, кто вопреки неприятностям в Москве, все-таки приехали. Он назвал мушкетеры. Через 20 лет, когда уже нельзя было скрывать, что есть аксиология, он собрал второй симпозиум и назвал его «20 лет спустя». Мушкетеры 20 лет спустя. Нико оказал большое влияние на Мераба Мамардашвили. И когда Мерабу пришлось уехать из Москвы, он вернулся в Тбилиси, так сказать, под крыло Нико. Нико как-то оказывался все время поперек того контекста, в котором существовала философия. В этой постмодернистской ситуации разговор о ценностях был нелеп. Все занимаются текстами, гипертекстами, а он говорит о духовности. О бездуховности. Это было философское осмысление того, чем он жил. Этот момент целен, да, если на батуиннику, если ты уснаур ситуабит, через вас и ткас. Манткуа, если русулат. Когда Николай Зурабович произносит доклад по философии, то остается впечатление, что он произносит тост. А когда он за столом произносит тост, то создается впечатление, что он читает философский доклад. Განათლებული, ჭკვიანი, ოქრო, უცნაურესი, უფაქიზესი კაცი. ჩვენ სონდით ხოლმე ერთად. ამ პროცესში ებადებოდა იდეები. და სულ იმას იძახდა, რომ პლატონი ეგრე კი არ იყო. ბანკეტი რატომ ქვეო მის ნაწარმოებსა? მე ვფიქრობ, რომ ნიკო ჭავჭავაძის ცხოვრება შეზდგა. როდესაც თენგიზ აბულაძემ გააკეთა თავისი ფილმი მონანიება, ეს ხოლმე სულ ჩუმად ხდებოდა. როგორც არასოდეს საბჭოთა კავშირში ფილმის გადაღება არ მოხდარა, ეს არავინ არ იცოდა. და მე მახსოვს ის დღე, როდესაც თენგიზმა დაგვიძახა კინოსტუდიაში, სულ ვიყავით ხუნი. მერე მე და ნიკო ერთად მოვდიოდით სახლში და ნიკომ მითხრა, რომ დარწმუნებული ვარო, რომ ის მომენტი დადგება, როცა ამ ფილმს ქართველი ხალხი ნახავს და საერთოდ ეკრანებზე გამოვა. მე ვთქვი, რაღაც ვერ წარმომიდგენია.
მოდი დავდეთ სანზლავ, დავმიზლავდეთ მართლაც ეს ნიკოს დაჟინებული მოთხოვდით, მაგრამ მე ვთხარი რომ თავარი ის არის მოკლედ თუ ეს ფილმი ეკრანზე გამოვა, ესე იგი ჩვენ სხვა ქვეყანაში ვიცხოვრებთ თქოსნაში და ჩვენ ქვეყანაში არ შეიძლება რომ ასეთ ფილმი გამოვიდეს. დავიდა რამდენიმე წელიწადზე ყოველ შეხვედრაზე ნიკო მეუბნა, მაგრამ გახსოვს ჩვენი სანზლავ, აი იქნება ის მომენტი როდესაც მე შენ მოვიგებ. გადადგა მართლა ის მომენტი, როცა გამოვიდა ფილმი ეკრანზე და ჯერ საბჭოთა კავშირი იყო. და შემხვდა ნიკო, რა თქმა უნდა, და მე ერთი ამით, აი ხომ ერთ წუთ მოგიგეს ამ. მე ვთხარი, იცი რა, ერთი მხრივ კი მომიგეს ამ, მაგრამ მეორე მხრივ ფაქტია, რომ სხვა ქვეყანაში უკვე პერესტროიკის ხანა იყო. რა თქმა უნდა, სიმართლე მის მხარეს იყო, ვაღიარებ. 1979 წელს საქართველოს გადაუარა მღელვარების ტალღა. ეჭვქვეშ დადგა ქართული ენის სახელმწიფო ენა ცნობის საკითხი. მაშინ სახელმწიფომ პირველად იგრძნო რაძალარი საზოგადოებრივი პროტესტი. ამ პროტესტის სხვა ღირსეულ პიროვნებათა შორის ინიციატორები იყვნენ მამაშვილი, ნიკო და ზურაბ ჭავჭავაძე. ერთ-ერთი პირველი თადანი იყო ჩვენი ინსტიტუტი. ზურაბის ინიციატივით ინსტიტუტში მოეწყო საერთო კრება. ზურაბმა გააკეთა ფრცელი, დიდი, იმ დროისთვის ძალიან გაბედული მოხსენება. დაგვაჯერა და კრება მიიღო რეზოლუცია კონსტიტუციის პროექტის ზურაბისობის შესახებ. ნიკო ჭავჭავაძე უდიდეს მუშაობას ეწეოდა ახალგაზრდობასთან, სტუდენტობასთან, მთელს ინტელიგენციასთან და თავგამოდებით იღწოდა იმისათვის, რომ კონსტიტუციიდან არ ამოვარდნილიყო მუხლი იმის შესახებ, რომ საქართველოში სახელმწიფო ენა არის ქართული ენა. ყოველას კარგად მოეხსენება, თუ რა უდიდეს წინააღმდეგობებთან იყო ეს დაკავშირებული. და ის გათენდა 14 აპრილი, უმაღლესი საბჭოს სესიის დღე. გაიხსნა სხდომა. ხედავ დარბაზში პირველ რიგში ზის ბატონი ნიკო და უსმენს ბატონ ედვარდ ჩევარნაძის მოხსენებას. თავობის ახლის წინ ქუჩაში ახალგაზრდობის დიდი მასაა თავმოყრილი. ეზოში უკან ამხარეს ჯავშან მანქანები, მეცელოდი გაწვრთნილი პოლკი დგას, ირგვლივ მილიციის გაძლიერებული კორდონებია. ხმაური შეძახილები დარბაზშიც გვესმის. ბატონი ნიკო ხელავს. ძალიან დაფიქრებული და მძიმედ სუნთქავს და დროდადრო სხდომის პრეზიდიუმში გვიგზავნის პატარა ბარათებს. ნუ თუ არ გესმით ხალხის გუნგუნი წერი ამ ბარათებში, დროა ხალხთან გავიდეთ, გადავარჩინოთ ენა, უშველოთ ქვეყანას და ასე შემდეგ. ბატონი ედვარდ ჩევარზნაძე წყვეტს მოხსენებას, აკეთებს პაუზას და აცხადებს შესვენებას. ხედავ ბატონი ნიკო უკვე აღარ არის დარბაზში, ის ერთ-ერთი პირველი ჩავიდა ახალგაზრდებთან. რა თქმა უნდა, ყოველგვარი განსაცდილისათვის მზადყოფნით, იმიტომ რომ მან შესანიშნავად იცოდა, რომ მოსალოდნელი იყო მართლა დიდი უბედურება. და როდესაც იმავე დღეს ყველაფერი კარგად დამთავრდა, კონსტიტუციაში ჩაიწერა შესაბამისი მუხლი, ბატონი ნიკო ყველაზე გვიან დაბრუნდა დარბაზში. დაღლილი, გაფიქრებული, აღელვებული, თვალში ცრემლიც ემჩნეოდა, შემოვიდა დარბაზში, გაჩერდა რიგებს შორის და რამდენჯერმე ხმამაღლა შეძახა. გადავრჩით, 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 იზეიმეთ ხალხი. ერთ მშვენიერ დღეს ქალაქში ხმა გავარდა, რომ ფილოსოფიის ინსტიტუტის დირექტორის ვაჟმა თბილისისა და ენის უნივერსიტეტებში ჩამოყალიბებულმა ქიმიკოსმა ზურაბ ჭავჭავაძემ მეცნიერებას თავი დაანება და საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის რეფერენტად დაიწყო მოღვაწეობა. საზოგადოების რეაქცია არაერთგვაროვანი იყო. ქიმიკოსი, ჩამოყალიბებული ქიმიკოსი ზურაბ ჭავჭავაძე მიდის საპატრიარქოში. მიდის იქ, სადაც თავისუფალი აზროვნების შესაძლებლობა არსებობს ჯერ კიდე საბჭოთა სისტემაში. აი ამ მომენტიდან ხდება ბატონი ნიკო, რომ მას მხარში უდგას მისი სისხლი და ხორცი, მისი ვაჟი ზურა ჭავჭავაძე. ისინი ერთად აგრძელებენ ჭავჭავაძეების საქმეს. ეს ის დროა, როდესაც მოსკოვში ერთ-ერთ თავღრილობაზე ბატონი ნიკო სიტყვით გამოდის და აი რას ამბობს ის.
есть люди духовные, по мере своих сил и возможностей. Есть люди бездуховные, есть люди сознательно бездуховные. Атеизм – сознательная, научно обоснованная бездуховность. Единственным социальным институтом, который за всю историю человечества носил нравственные ценности, была церковь. А мы церкви уничтожали, просто уничтожали. Ай, эсарис сабчота периодис антиидеологи, философии с институтис, директори, потом Нико Чавчарадзе. Зураб Чавчарадзе, чего он табаза, сапатриокиши и мушаобис дацеб. Цагахта цагарео уртиертопата канкопилеб. Так его архивит. Зураби ძალიან ენერგიულად იყო განწყობილი და ძალიან ბევრი საქმე წამოიწყო. ამას მიაჩნდა, რომ საპატრიარქოს პრესტიჟისთვის აუცილებელი იყო, რომ ყველაფერი უმაღლეს დონეზე ყოფილიყო. მე მახსოვს მისი ენერგია, რომელიც ამ მოანდომა ამ უზარმაზარ საქმეს, რომელსაც ჯვარი ვაზისას გამოცემა ჰქვია. მახსოვს მისი სიხარული, როდესაც პირველად გამოვიდა სახარება თანამედროვე ენაზე. და ერთ-ერთი ძალიან საინტერესო მომენტი, როგორ შეახვედრა ზურაბმა უწმინდესი რომის პაპს. Ეს საკმაოდ აკრძალული და დამალული თემა იყო. უწმინდესი უნდა გამგზავრებულიყო იერუსალიმში. Რამდენიმე მარშრუტი არსებობდა, ერთ-ერთი რომიდან გადიოდა. ზურაბმა ყველაფერი მოიფიქრა იმისთვის, რომ თავიდან აგვეცილებინა სხვა მარშრუტი, იმიტომ რომ რომში ეს მოგზაურობა ითვალისწინებდა ერთხელ გაჩერებას. Და უნდა გაგვეფრთხილებინა რომის პაპი, მისი გარემოცვა და შეხვედრა შედგებოდა. საბჭოთა სპეც სამსახურები ძალიან წინააღმდეგი იყვნენ ამისა, ერთი უბრალო მიზნის გამო რუსეთის პატრიარქი არ იყო შეხვედრილი რომის პაპთან. ჩვენ მაინც მოახერხეთ ეს და ესე გავაკეთეთ, ეს ზურაბის ინიციატივა იყო თავიდან ბოლომდე. მან თავი შეიკავა სხვა ბილეტების შეძენაზე. გვიან გამეთ უკანასკნელ მომენტში შევიძინეთ რომის ბილეტები და რაც მთავარია, ასევე ძალიან გვიან დილის 2 საათზე ჩვენი ერთიმეზობელი სომეხი ეროვნების კალბატონი მისი დახმარებით გავაგზავნეთ ტელეგრამა და ღამე როგორც ჩანს საბჭოთა სპეცსამსახურების ფლემდე. ეს იგივე ივანე პავლე მეორეა, რომელიც დღესაც რომის პაპი გახლავთ, ეს 79 წელია. მან განსაკუთრებული სიყვარულით აღნიშნა თავისი დამოკიდებულება საქართველოსადმი და ბოლო დროინდელი ინტერესი საქართველოსადმის ბოლო ვიზიტი ფესებს აი ძალიან საინტერესო გადაწყვეტაში იღებს. ესობა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია თქვენი ჩამოგზანება. იგი დასტურია იმისა, რომ ჩვენი ქვეყანა ევროპასთან კავშირს მიესალმება და ესწრაფვის. ბიჭები, რომლებიც ვეძებდით იმას, რაც არ იყო წარმავალი, რაც არ იყო დაკავშირებული კომკავშირთან, პარტიასთან, ვიყავით აქ, ეს იყო დაახლოებით 9-10 ადამიანი. და ჩვენი ფაქტიურად გამოკვეთილი ლიდერი და გამაერთიანებელი იყო სწორედ ზურა. შეგვამჩნია კიდევაც უწმინდეს. განსაკუთრებული იყო ჩემთვისაც, ზურასთვისაც, სოსოსთვისაც, ყველასთვის პირველი ლიტანიობა ჩვენთვის, როდესაც სტიქაროსნება, როგორ სტიქაროსნება. პირველი ლიტანიობის რიტუალში მივიღეთ მონაწილეობა. მე ბოლომდე ვერ გაუწალი უნდა გითხრათ, იმიტომ შემეში და დამსმენების და ინფორმატორების. Ты га вихаде болас, макрам здесь зорам ეს ბოლომდე გაატარა და მთელი ღამე ეს ფაქტობრივად დათემებამდე პატრიარქის გვერდით იყო, როგორც შეშველის ჭეშმარიტ მამულიშვილს და ვაშკაც ადამიანს. თვითონ იყო კრისტალურად სუფთა. მას უნდა და რაღაცა შეეცვალა საპატრიარქოში, იმიტომ რომ რეალურად ჩვენ ვიცოდით, რომ ვიღაცა ინფორმატორი იყო, ვიღაცა დამსმენი იყო, რომელიც ჩვენზე ლაპარაკობდა ჩვენს ინსტიტუტებში თუ სამსახურებში და უშლიდა ხელს ყველაფერს, ხო? და ზურა მაქსიმალურად ცდილობდა განეხორციელებინა ის, რაც ქართული იმპულსის, ჭეშმარიტი ქრისტიანული იმპულსის იდეალების განხორციელება იყო სიონში და მართაც და თავი გადადო ამ კაცმა, მაშინაც ჩავდა ეს იდეალების მაძიებელი კაცი იყო. რეალურად საპატრიარქოში უდიდესი საქმე გააკეთა. მე ზურაბის თანაგასელი ვარ. ჩვენი მეგობრობა 5 წლის ასაკიდან იწყება. ენტუსის ტაძარში წავიყვანეს მამებმა. ისინი მეგობრები იყვნენ, ზიანიკო და გერლა ბანძურაძე. მე მახსოვს, როგორ დადიოდა ზურაბი სოფელ-სოფელ, გარდაგარ. დააგროვებდა ხელმოწერებს ეკლესიის სამოქმედების მოთხოვნით. აი ეს პროექტი სამსახურების შედეგად. ახსნაცირებულია ცეტიშვილის, ბატახევის, ყვარლის, ივანე ნაცრისელის საგვარეულო ეკლესიაში და უდაბნოს მონასტერში.
იმ დროს ზურას ყველა ფიქრის და ოცნების გამზიარებელი იყო მისი ნათესავი, წინანდლელ ჭავჭავაძეთა შთამომავალი, თეატრის ცნობილი მხატვარი მიხეილ მიშიკო ჭავჭავაძე. სახელდახელო გაიშლებოდა ხოლმე სუფრა და ვერ საუბრობდა ზურზე დუბამდეს კიდევ, კამათობდა კიდევაც. სწორედ ამ კამათმა გააჩინა მათში სურვილი მოხატულიყო ყვარლის ეკლესია. ეს თამამ იდეაც იყო და ნუ განხორციელებაც რთული იყო, მაგრამ ზურას და ამ ამას მომდევნებით საქმე თითქმის შედგა. უბრალოდ მოხდა ის, რომ ქვეყარა აიღო და დასალამარი ეკლესია არ მოიხატა. ეს კადრები ზურა ჭავჭავაძის გადაღებულია 1987 წელს. ქართველი არქიმანდრიტი, პირველი თეოლოგიის დოქტორი გრიგოლ ფერაძე, ეს ის დიდი პიროვნებაა, რომელიც ზურა ჭავჭავაძემ აღმოუჩინა პრაქტიკულად ქართველებს. საერთოდ ზურავის ეს თვისება იყო, რომ ყველაფერში ეძებნა პოზიტიური ნათელი წერტილები ჩვენ ისტორიაში, რითი წმენაში გავემაგრებინეთ. ამას მუდმივად აკეთებდა ის. ოსვენციმის საკონცენტრაციო ბანაკში მოწამებრივად აღსრულებული მსოფლიოს წმინდა ადგილებში 115 უცნობი ქართული ხელნაწერის აღმომჩენი. ჟურნალ ჯვარი ვაზისას დამაარსებელი გრიგოლ ფერაძე ზურაბის მეცნიერული კვლევის ობიექტი გახდა. ვარშავის ციხე პავიაკი, სადაც 1942 წლის მაისში მათოსის გრიგოლ ფერაძე გერმანული ოკუპაციის პერიოდში ასეთი იყო საკანი. თავად საკანი გრიგოლ ფერაძის აღარ არსებობს. ის ააფეთქეს გერმანელებმა წასვლის წინ. მაგრამ აი ასეთი ყოფილა ყველა საკანი. ზურა მიყვა ფერაძის კვალს. ვარშავის საკათედრო ტაძარში სულის მოსახსენებელი პანაშვიდი გადაიხადა. წიგნის დაწერა ვერ მოასწრო, მაგრამ მის მიერ მოპოვებული მასალის მიხედვით ორი ფილმი იქნა გადაღებული. როდესაც გაიგო, რომ ვეზო თაბუკაშვილი იღებდა ფილმს გრიგოლ ფერაძის შესახებ, თვითონ გამოგვეხმაურა, მოგვიტანა მასალა, უშურველად ჩაერთო ამ პროცესში და ერთი ძალიან საინტერესო მოსაზრება, იდეა წარმოთქვა ესეთი მაშინ ჩვენ შეხვედრაზე, რომელიც შემდგომში უკვე ბატონმა რეზომ გაახმოვანა იმ ფილმში და პრაქტიკულად ეს ზურას იდეა გაახმოვანდა ბატონი რეზოს მიმართვაში გრიგოლ ფერაძისად. მამაო გრიგოლ, ბატონო გრიგოლ, ძმაო გრიგოლ, ჩვენ ვერასოდეს ვაპატიებთ მათ, მაგრამ შენ ალბათ მათაც შეუნდობ უმეცრებით ჩადენილ ბოროტებას, ვინაც ჯვარცმისათვის გაგიმეტა და ეგონა ამით საქართველოს დიდი საქმე გაუკეთა. ნუ თუ ყოველთვის ქართულ ნათელ გზას აცდენილი შავი ბილიკი, ხან წიწამურზე, ხან სოღანლუღზე, ხან ოსვენციმის ჯოჯოხეთზე უნდა გადიოდეს. ნუ თუ ყოველთვის. საპატრიარქოში მუშაობის დროს ზურაბი ქართული სასულიერო ლიტერატურით დაინტერესდა და სამეცნიერო მუშაობას დაუბრუნდა. თუმცა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ერთგული დარჩა სიცოცხლის ბოლომდე. ეკატერინე
ტურებმა ექსტერნად დაამთავრა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ფილოლოგიის ფაკულტეტი, ხოლო მის მიერ ძველი ქართული სასულიერო ლიტერატურის დარგში დაცული დისერტაცია მეთორმეტე საუკუნის ქართული ჰიმნოგრაფია საყოველთაო განხილვის საგანი გახდა ლიტერატორთა წრეებში. ზურაბ ჯავჯავაძე დიდი ადგილი დაუთმო დავით აღმაშენებლის უკტავ თხზულებას. მან შეძლო გაერკვია რამდენიმე კარდინალური საკითხი, რომ გალობანი სინანულისანი არ არის ნაწარმოების სათაური, იგი არის ჟანრის აღმნიშვნელი. გალობანი სინანულისანი ავტორმა დაწერა თავისი სიცოცხლის მიწურულს და წარმოადგენს მის პოეტურ აღსარებას. გალობანი სინანულისანი უნდა დაიბეჭდოს ლექსის სახით და არა პროზაურად. ეს იყო ძალიან საინტერესო დაცვა. მეც მიიღე მონაწილეობა მსვლელობაში და თქვი, რომ ზურას შრომა ძველი ქართული მუსიკალური კულტურის ზოგიერთი საიდუმლოების ამოცნობაში დაგვეხმარება მეთქი. აი, როგორც ფილოლოგმა მან ყურადღება გაამახვილა იმ გარემოებაზე, რომ აი ჰიმნოგრაფიული კანონი, კერძოდ კი დავით აღმაშენებლის გალობანი სინანულის პირველ რიგში ხმის სათქმელი, ანუ ჰანგი იყო. ზურაბი შეყვარებული იყო ქართულ საგალობლებში. იგი საათობით უსმენდა ხოლმე გალობას.1983 წელს ახალგაზრდობის ჯგუფმა თვითფრინავი გაიტაცა. ისინი საბჭოთა კავშირიდან წასვლას ცდილობდნენ. ამის შესაძლებლობა ნორმალური გზით მაშინ არ იყო. ეს ისტორია ტრაგიკულად დამთავრდა. ეს ახალგაზრდები ჩვენი თაობის შვილები იყვნენ. შეიძლება ითქვას ჩვენი შვილები. მაშინ ქართველი ინტელიგენციის გარკვეულმა ნაწილმა თხოვნით მიმართა ხელისუფლებას, რომ სიკვდილმისჯილი ახალგაზრდები შეეწყალებინათ. დაიწყო ზეწოლა ხელისუფლების მხრიდან და ბევრმა ვერ გაუძლო ამ ზეწოლას და გაიტანა თავისი თხოვნა. აი, ბატონი ნიკო მაშინ ასე მოიქცა. ის კატეგორიულად აღუდგა ამ ზეწოლას და აი რას წერს ბატონი ნიკო თავის პროტესტში: არავის აქვს ნება ჩამომართვას ჩემს საკუთარ წმენაზე პასუხისგებლობის უფლება. შეწყალების გარეშე ქრისტიანობა არ არსებობს. ქრისტიანობა უპირისპირდება კასტმოყოლეობას. კასტმოყოლეობა უპირისპირდება. ბატონი ნიკო პიროვნების, ინდივიდის უფლებისთვის იბრძოდა მაშინ, როცა ეს თითქმის შეუძლებელია. აი, ზურაბ ჭავჭავაძე ცოტა მოგვიანებით იწყებს ბრძოლას ფეტვიაშვილის გასათავისუფლებლად და იმარჯვებს კიდეც. ქართულ საზოგადოებას აღარ უკვირს, რომ მამაშვილი ჭავჭავაძეები ხანდახან ერთმანეთთან შეუთანხმებლადაც კი ერთსა და იმავე საქმეს ითვირთავდნენ ხოლმე. შეიძლება ითქვას, რომ არ დარჩენილა საქართველოსთვის მნიშვნელოვანი პრობლემა, რომ ბატონი ნიკო და ზურაბი აქტიურად არ გამოხმაურებოდნენ. ქართველთა ურჩობის საზღაურად ჩვენი მტრები ადრევე ჩადებული პოლიტიკური ნაღმების აფეთქებით დაგვემოქრნენ. Oh,
სორასკო დაიღაცა უცნაური სიმშვიდე თავის ფლობა საოცრად თლიანი პიროვნება იყო არასოდეს მე არ მინახავს ვინმე ეს მიმართ გაღიზიანებული ყოფილიო არ და кай ხალს მომეწია მე თავის აზრს იტყოდა ხოლმე და სხვათა შორის სხვაზარმეც არც ლაპარაკობდა მშვიდი იყო იმიტომ რომ რა ოჯახში გაზრდილი იყო ძალიან რელიგიური იყო აი ესაც მისგან აუცილებლად ითხოვდა სისუფთავს ილია ჭავჭავაძის იდეები თუნდა ყოფილიყო გამსჭვალული ეს საზოგადოება იქ შეუძლებელი იყო მაკიაველიზმის ნატამალიც კი ყოფილიყო დატრიალებული იყო იქ იმიტომ რომ ყველა ხერხი თუ გამართლებულია ბიზნეს აღსასრულებლად ეს იქ არ იყო და ყველაზე მეტად ესაფხიბლავდა გზადაგზა მოხდა ეს სამწუხაროდ დაპირისპირებები რაღაცა მაშინვე გამომჟღავნდა რომ რა კი მიზანი ძალიან ამაღლებული და სუფთა იყო არავითარ შემთხვევაში არ შეურიგდებოდა არაწესიერი გზებით ცხოვრებას მე რა ვქნა აი ამდენად ყველაზე მეტად არც არასოდეს არ დამიმალავს ო ყველაზე სუფთა კაცად და ყველაზე საინტერესო სპეტა კაცად იმ დიდ თერმოზრეობაში მე ვისაც ვხედავდი და ვისაც ვის გვერდზეც გავიარე მათ შორის ზურა იყო ვისაც უნდა ეცხინოს ვისაც უნდა მოეცხინება მე ამაში დარწმუნებული ვარ და ჩემი თვალით რაც მინახავს ჩემ რწმენაზე სხვანაირად ეხლა ვერ გადავალ ბატონო ნიკომაც ასევე გამოიც გარეგნულად ყოველთვის ესე მშვიდად იღებდა ხომ ყოველთვის რაც კი დამომხდარა მის გარშემო ეს დიდი სიბრძნის ნიშანია თავის გაზრდილი ყავდა და შვიცერი გაზარდა ბადლიერი ვარ მე ჩემ ცხოვრების რომ შევხვდი ამ მამაშვილს კონფლიქტების ისტორია იწყება 98 წლიდან. გარკვეული იმპერიული ძალებს უნდათ კონფლიქტში ჩაერთოთ ქვემო ქართლი. ცნობილი ამბავი არის ის ყველასათვის, რომ აზერბაიჯანელებს როგორ აგიჟებდნენ მათი სულიერი მამები, სპეცსამსახურები და აქედანაც რა თქმა უნდა ქართველების მხრიდანაც იყვნენ ცეცხლის დანთებისათვის ხელშემწყობი ძალები. დავდიოდით სისტემატურად ქვემო ქართლის სოფლებში და ვცდილობდით გაგვემუხტა ესა. ზურაბი დიდი სტატი იყო ამ საქმეში, ქართველებს ვამშვიდებდით მეორე მხრიდანაც რომ უხსინდით მათ. ამდენი ხანია ჩვენი სამშობლო ჩვენი არის საქართველო, ჩვენ ვიღაცა ცეს გვინთებს, არ უნდა მივცეთ საშუალება იმ ძალებს, რომ ჩვენ ერთმანეთს დავეჯახოთ. ეს იყო ზურაბის პოზიცია. ჩვენი სოფელი პატრადმანისი, მოვედით მე და ზურაბი ჩვენ მეგობრებთან ერთად ამ სოფელში და თურმე წინა ორი ღამე თელი სოფელი ტყეში ათენებდა. ჩვენ ატირებული ბავშვები ნახეთ რა თქმა უნდა, აგიჟებდნენ. იქიდან აი მოდიან აზერბაიჯანელები თავდასხმას აპირებენ. აზერბაიჯანელები თურმე როგორც გავიგეთ, მოსახლეობა ისინი ცაგე შიშისაგან არ იცოდნენ, სად შემალულიყვნენ. ჩვენ სულ გარეთ ვიყავით. სულ ღამე სახლში არ შემოვდიოდით. მერე რო ჩამოვიდა ზურაბი, გული მოქცა და გითხრა რომ მუგეშინიათო, მე აქავარო. მუგეშინიათო, ძალიან დაგვამშვიდეს მაგათ, როცა ჩამოვიდნენ. კოპალიანთან ერთად. აი იმ მოვლენების დროს სულიად ნათელი გახდა რომ თვალსა და ხელშუა ჩამოყალიბდა პოლიტიკური ლიდერი და სხვათა შორის ეს ამბავი არ გამორჩენიათ მაგანს ეროვნულ მოძრაობაში დიდი განხეთქილება იყო ზურაბს და მის მომხრეებს კარგად ესმოდათ, რომ საქართველოს პოლიტიკური დამოუკიდებლობის წინაპირობას ქვეყნის შიგნით ეროვნებათა შორის ურთიერთობის მოგვარება წარმოადგენდა. მეორე, უფრო გავლენიანი ნაწილი ფრიდა, რომ ეს მეორე ხარისხოვანი საკითხია და მას მხოლოდ პოლიტიკური დამოუკიდებლობის შემდეგ უნდა ეზრუნათ. აი ზურაბს კი პირდაპირ ადანაშაულებდნენ საქართველოსადმი მტრულად განწყობილ ადამიანებთან დიალოგის გამო. ჩემი მოვალეობა ის კი არის, ვინჩე გვიყვარს, ვინჩე გულზე გვეხატება და ჩემი ბიძაშვილი მამიდაშვილები ვინც არის, იმასთან მივიდეთ და იმასთან მოვნახოთ საერთო ენა. ჩემი მოვალეობა არის საერთო ენა მოვნახოთ იმასთან, ვინც ჩვენ და მის ბოლოს არის განწყობილი. ეს არის ხელოვნებაში პოლიტიკური მოღვაწეობის და აუცილებლობის. დაიწყო ოსების გაუცხოების მიზანმიმართული კამპანია.
ზურაბმა დიპლომატიური ნიჭისა და ძლიერი ნებისყობის წყალობით მოახერხა ანტიქართულად ცნობილ ორგანიზაცია ადამო ნიხას და მის ლიდერ ალან ჩოჩიევთან მშვიდობიან დიალოგის წარმართვა, რისი შედეგიც იყო 1989 წლის 21 ივლისს ილია ჭავჭავაძის საზოგადოებისა და ადამო ნიხასის ერთობლივი მიმართვა ოსი და ქართველი ხალხებისადმი. სხვათა შორის მიმართვას მხარი დაუჭირეს მოსკოვში მცხოვრებმა ოსებმაც. დღეს, როდესაც შიშის დათესვის მეშვეობით ცდილობენ ჩვენს ურთიერთიზოლაციას, კი არ უნდა გავუცხოვდეთ. კი არ უნდა გვეშინოდეს ერთმანეთის. არამედ პირიქით, უნდა დავამყაროთ ერთმანეთთან უშუალო კონტაქტები და ვეძებოთ ის, რაც გვაერთიანებს და არა ის, რაც განსხვავებს ერთმანეთისაგან. მადლი უფალს, ჩვენ გვაქვს ზმური კეთილმეზობლობის მრავალსაუკუნოვანი გამოცდილება. ვაცხადებთ, რომ არ მივცემთ ნებას ხელყონ ჩვენი ეს ფასდაუდებელი მონაპოვარი. რამე თუ კარგად უწყით, ჩვენი ურთიერთობის გაუარესებით დაინტერესებულია მხოლოდ ორივე ჩვენი ხალხის მტერი. იქ წარმართველი, ბოსური, ნაციონალისტური მოძრაობის ადამო ნიხასიერი და რაც გამოდურობენ, რომ ადამო ნიხასი იმისე ნაცვლად სრულად ყოფილიყო განწყობილი საქართველოსადმი, სიყვარულს იფიცება და კარგად არის? ერთ-ერთ შეხვედრას, რომელიც გაიმართა ცხინვალში ადამო ნიხასის ლიდერებთან, მეც ვესწრებოდი. ისინი მიხვდნენ, რომ მათ ელაპარაკებიან ნორმალურად, რომ ეს არის სერიოზული კაცი, რომელსაც აწუხებს თავის ქვეყნის ბედი და არა მარტო ქართველების, არამედ ოსების და სხვების და სხვების და ძალიან დიდი ავტორიტეტი მოიპოვა. მთელი ისტორიის მანძილზე 1922 წლის 20 აპრილამდე კავკასიონის სამხრეთით არ ყოფილა თუნდაც უმნიშვნელო ოსური სახელმწიფოებრივი წარმონაქმნი. ეს უტყუარი ფაქტია. ხოლო ისტორიული კატაკლიზმების შედეგად საქართველოში აღმოჩენილ და დასახლებულ ოსებს მომხრენი ვართ. ჰქონდეთ კულტურული ავტონომია, რათა განავითარონ თავიანთი ენა, ტრადიციები. ეს მიგვაჩნია საკითხის ერთადერთ, სწორად დაწყვეტეთ. ზურაბ ჭავჭავაძე, 1988 წელი. ჩვენ გვინდა საქართველოს თავისუფლება რომ ვიძახეთ და ზოგადად მოვაროთ საქართველოს და შემდეგ გავარკვიოთ ჩვენი პრობლემები. ეს მეგობრებო, არ არის ისტორია. საქართველოს თავისუფლებას მივახცევთ ჩვენ მაშინ, როდესაც ქართველი კაცი ეკონომიურად იქნება ძლიერი, ღონეერი, და იქნება რასთავარია შინაგანაც თავისუფალი მონები, თავისუფლებას ვერ მიახცევთ. ბატონ ნიკო თავისუფლების იდეას ასე ადვილად არ აკონკრეტებინებდა არავის. კი ბატონო, საბჭოთა იმპერია აღარ არის, გამოვედით, დამოუკიდებელი გახდით პოლიტიკურად, მაგრამ თავისუფალი გახდა საქართველო? ამას ბატონ ნიკო ყოველთვის კითხულობს. მაგალითად, მიხედავთ ჩემი ხვეწნისა, ესენგეზე არ მომიწერა ხელი. ბატონ ნიკო, არც ამ კონსტიტუციას 95 წელს, რომ ჩვენ ახ თავი მოგვწონს, არც ამ კონსტიტუციას არ მიცახმა. არაო, შევახო, მეტყოდა. არა, ჩვენ თავისუფლებამდე ჯერ ძალიან ბევრი გვიკლია. ეს ის საქართველო ჯერ სად არის? რისთვისაც ჩვენ ვიკლავთ თავსო. თავისუფლების ეპოქა უნდა მოვიდეს. და რაც ნიშნებია, რომ მოდის კიდევ რაც. თავისუფლება თავისთავად პასუხისმგებლობაც არის. მაგრამ რა თქმა უნდა, მარტო შენ თავზე არ აგებ პასუხს. ყველაფერზე უნდა გოპასუხი, თუ გინდა იყო თავისუფალი მართლა. მენდეთ ბატონებო, არ არსებობს ისეთი აფხაზური ეროვნული პრობლემა, რომელიც ეწინააღმდეგებოდეს ქართულ ეროვნულ პრობლემას და პირიქით ჩვენ დიდი სიამოვნებით, დიდი სიხარულით მივიღებთ ილიას საზოგადოებაში ჩვენს აფხაზ ძმებს და დიდი თანაგზნობით და მთელი ძალისხმევით ამოუდგებით მხარში აფხაზური ეროვნული პრობლემების მოგვარებაში. რას ძვარო? იყაზამ უბრი ებშ, აფსუა ჟლარ, ჭაფხია იგილო პრობლემაკ, ზიბწვარა ჰარა ჰაიცნი ჰალიმბაბო. გაუმარჯოს აფხაზი და ქართველი ხალხის ერთობას. ნაძაბა აკვზად, აფსუა ჟლარი, აკითვა ჟლარი, რაგზარ. დაუვიწყარ იქნება ჩვენ საზოგადოების წევრებისათვის ზურასთან აფხაზეთის
წარმოადგენლების აფხაზეთის ერთ-ერთი ლიდერის ზურაბ აშპასთან და მის მეგობრებთან შეხვედრა. სადაც ზურას თავისებური მანერა ჰქონდა ამ შეხვედრების დროს. ის ქალაქურად უკვე კნიაზურად დაждდებოდა, ფეხფეხს გადაიდებდა, გააბოლებდა სიგარეს და იწყებდა სიტყვას ასე: საქართველოს კავკასიონის სახეს არც ერთი კვადრატული სანტიმეტრი არავის არ არის და ერთხელ შესწორებას გააკეთა, რომ არც ერთი კვადრატული მილიმეტრი არ არის. აი თუ თქვენ აი ამაზე თანახმოხართ, თუ ამაზე მოდიხართ, მაშინ თქვენთან ღირს მოლაპარაკება და თქვენთან ღირს დაჟდომა მოსალაპარაკებდა. სხვადასხვა ყველა იღებდა მის ამ სიტყვას და მის ამ ფრაზას. სამწუხაროდ მოვლენები სულ სხვაგვარად წარიმართა. პირველი მსხვერპლი იბუბედურების არმიის აფხაზეთში დატრიალდა იყო ვოა ვეკუა. მოკლეს ვოა ვეკუა ერთი მიზეზის გამო. ვოამ თქვა ხმამაღლა საჯაროდ: ჩვენ მაინც მოძებნით გზებს აფხაზთა გულებისკენო. ვოა მოკლა იმ ხახმა, ვისაც ჭირდებოდა აფხაზისა და ქართველის დაპირისპირება. იმიტომ რომ ყველაზე მძლავრი იარაღი საქართველოს ხელისუფლების წინააღმდეგ გახლავს სწორედ ქართველი და ყველა არაქართველი საქართველოს ცხოვრების დაპირისპირება და მათ შორის ომის ჩამოგდება. სანამ რუსეთი შემოვიდოდა ამიერკავკასიაში, ქართველსა და აფხაზს სიყვარულის მეტი არაფერი არ აკავშირებდა. ხოლო მას შემდეგ რაც შემოვიდა დამპყრობელი, დაიწყო ნაცადი ჯერ კიდევ ალექსანდრე მაკედონელის მიერ დაგადაგები პოლიტიკის დაგავიდა იბატონის პოლიტიკის გადარება და დაიწყო მკვიდრი მოსახლეობის ქართველთა და აფხაზთა ურთიერთდაკიდება. მე წვევ ჩემ სიტყვას და გაცნობებ, რომ აი ჩაჩკავს განადიანი ჯვაროსნები ხალეში აწყობდა გადარბიან და იკავებენ ლენინის მოედანს. ჩვენს ჯარები არის შემოყვანილი, მაგრამ რო შეგეჩინდება ჩვენ გვაქვს მეჩარებთან ურთიერთობის გამოცდილება. ბანდიტები, ფაშისტები, ეს გრძელდება რუსული იმპერიული პოლიტიკა. აი სწორედ აი ეს ჯარები, ეს არის საოკუპაციო ჯარები, რომლებიც შემოსულია მშვიდობიანი მოსახლეობის დასარტყმელად და შესაშინებლად. მაგრამ ისწორდეს, რომ ჩვენი შეშინება შეუძლებელია. დაგობრებო, არ შეგაშინოთ ამ კიევმა! ჩაჩკერ მუზარადიანი ხალხი უკან გადარბის. მიერთალოს! მიერთალოს! მიერთალოს გაქცევას! დღევანდელ კომუნისტებს ეშინიათ მასების, მათ ეშინიათ გამოსვლის ხალხის წინაშე. და ჩვენ მოვითხოვოთ მათთან შეხვედრას ხდომათა დარბაში, რომ შემდგარიყო დიალოგი, რომ დასახულიყო კონსტრუქტიული გზები არსებული პრობლემების ნორმალური, ოპტიმალური მოგვარებისათვის. და ჩვენ საზოგადოებას არ მიუღია პასუხი. სწორედ ჩვენი თავრობის ასეთი დანაშაულებრივი უმოქმედობა ხდება მიზეზი იმისა, რომ მიტავხედებიან იმდენად თქვენ საქართველოს ერთიანი სხეულის კიდევ ერთხელ დაგრეჯას. ამგვარი რეპრესიებით აფხაზეთში არსებული ქართული ეროვნული პრობლემები ვერ მოგვარდება. არადა მოვლენების თვითინებაზე მიშვება დაუშვებელია. ჭირის მალვამ შესაძლოა ტრაგიკული შედეგები გამოიღოს და აფხაზეთში მდგომარეობა ისე გამწვავდეს, როგორც ეს მთიანი ყარაბაღის ავტონომიურ ოლქში მოხდა. აფხაზეთი საქართველოს განუყოფელი ორგანული ნაწილია და ვერავითარი ჩაჩკანი, ვერავითარი ფარი და ვერავითარი მახვილი ჩვენ ამ მიზანს ვერ ჩამოგვაჭრის. აფხაზეთი სამუდამოდ დარჩება საქართველოს განუყოფელ ნაწილად. გაუმარჯოს ერთიან დამოუკიდებელ თავისუფალ საქართველოს! 4 აპრილს ზურაბ ჭავჭავაძის ხელმძღვანელობით თავრობის სახლის წინ დაიმართა მრავალათასიანი მიტინგი აფხაზეთში შექმნილი მძიმე სიტუაციის განმუხტვის მიზნით. მიტინგმა ხელისუფლებას წაუყენა უაღრესად რეალისტური შესრულებადი მოთხოვნები. ხელისუფლება იძულებული გახდა მეორე დღესვე დაეწყო ამ მოთხოვნების შესრულება. განთავისუფლეს აფხაზეთის საოლქო კომიტეტის პირველი მდივანი და აი ამის შემდეგ გარკვეულმა ძალებმა სამწუხაროდ 6 აპრილიდან აქციას მიმართულება შეუცვალეს, რამაც 9 აპრილის ტრაგედიამდე მიგვიყვანა.
ხოლო შემდგომში რუსეთის მიერ აფხაზეთის ტერიტორიის ოკუპაციამდეც. ...1999 წლის 13 ოქტომბერს მოხდა ავტოკატასტროფა. მერაბ კოსტავა ადგილზე დაიღუპა. თამარ ჩხეიძე დაშავდა, მაგრამ გადარჩა. ხოლო მძიმე დაშავებული ზურაბ ჭავჭავაძე 79 დღის შემდეგ ბურუსით მოსულ სიტუაციაში საავადმყოფოში გარდაიცვალა. ან როგორ შეიძლება იარსებოს სიკვდილმა, როცა ღმერთს არ შეუქმნია სიკვდილი? არის მხოლოდ გარდაცვალება. ჭავჭავაძეების გვარის მიმართ სამეგრელო კიდევ ერთხელ გამოხატა პატივისცემა. ზუგდიდის მესამე საშუალო სკოლას ზურას სახელი მიანიჭეს. მოკლეს მერაბ კოსტავა და ზურაბ ჭავჭავაძე. ნურავში მეწყინება და ნურავი დავიწყებს იმის ლაბარებს, რომ ჩემში ტრაბახობ, რომელსაც ყველაზე კარგად ეხერხებოდათ საქართველოში ცხოვრებ არაქართველებთან ადამიანური ურთიერთობის დამყარება. აი, ბოროტების იმპერიისთვის ყველაზე საშიში იყო ერთობა საქართველოში მცხოვრები ქართველებისა და არაქართველების. აი, მე ისი ნიშნია ყველაზე მეტად. ხომ არ მიაღწია ბოროტების იმპერიამ თავის საწადეს? ხომ არ ჩაყლა ჩვენში იმ გზის ზიები სურვილი? აი, ბოვას უნდოდა, მერაბს უნდოდა და ზურაბს უნდოდა. ხომ არ მიაღწია იმას, რომ ჩვენ აღარ ვინდან ვეძებოთ ზემი აფხაზების, ოსების, სხვა ერისწამული რამენია მათი გულებისკენ? თუ ამას მიაღწია ჩვენმა მთავარმა მტერმა, მას ჩვენისადმი საბოლოო წაგებულია. ...1996 წლის 3 დეკემბერს მოსკოვში ქართველი და აფხაზი ინტელიგენციის მრგვალმაგიდაზე ხელი მოეწერა ისტორიულ დოკუმენტს, რომელსაც პირველი ხელს ნიკო ჭავჭავაძე აწერს, მეორე კი ზურაბ აჩბა. ჩვენ უნდა გავაცნობიეროთ, რომ ქართველებისა და აფხაზების შერიგება ჩვენი,
ქართველი და აფხაზი ხალხის საქმეა. გარდაცვალებამდე ორი კვირით ადრე 1997 წლის იანვარში ავსტრიაში გამართულ ქართველთა და აფხაზთა შეხვედრის შედეგების შეჯამებისას ბატონი ნიკო აცხადებს: აშკარა ჩანდა, რომ თანამშრომლობა ქართველებთან ჰქონდა. წლების მანძილზე აფხაზი ხალხი ინერგებოდა ასეთი განწყობა, რომ ქართველთან არ უნდა ილაპარაკო. ქართველთან კონტაქტი არ უნდა ქონდეს. ეს რომ არ მომხდარიყო, ყობი ვერ შედგებოდა ელემენტარულად. დავინახეთ, ამას ჩვენთან საუბარი კი არა, ურთიერთობა უნდა. ეს უკვე მე რაღაცას ნიშნავს. ყინული დაიწყო. ეს ყინული თუ არ დაიძრა, ჩვენ მშვიდობიანი გზით ამ პრობლემის გადაწყვეტას ვერ მოახერხებთ. ჩვენ დაახალებ რომ იყოს აქამდე გადაწყვეტილი შეხება, საერთოდ არ იქნებოდა პრობლემა. 1997 წლის 15 თებერვალს დიდი საეკლესიო დღესასწაულის მირქმის დღეს ბატონი ნიკო გარდაიცვალა. ზურაბაჭფა მოკლეს. ეს იყო პირველი და დღემდე ერთადერთი შემთხვევა, როდესაც აფხაზებმა საჯარო სამძიმარი გამოგვიცხადეს. აბოთახს ცხინვალში, კაბისოვების ოჯახში, დღემდე ნიკოს ოთახი ჰქვია. Не очень трудно, что его нет. Не очень трудно. Я был готов. Потом на Никон чем гвасала, да режиссеба, да арт амохару. Дресса дугомена, ром шидоба, монобац ари, там шидоба ари дресеул арсебац. Авария раса ирчи. მე მქონდა ბედნიერება ბატონ ნიკოს სტუდენტი ყოფილიყავი. მაშინ ეკლესიასთან ჯერ კიდევ არ ვიყავი ახლოს და როდესაც დავიწყე ეკლესიური ცხოვრება, აღმოჩნდა რომ იგი გვასწავლიდა ისეთ ფუნდამენტურ საფუძვლებს ქრისტიანობისა, რომელიც თვით ეკლესიის წიაღშიც კი არ იყო ადვილი შესამეცნებელი და რაც თავარია განსახორციელებელი. სიყვარული ეს არის უდიდესი იარაღი იმისა, რომ შენ გაიმარჯო ოროტებაზე იმით, რომ შენ თვითონ არ გადმოგედოს აი მისი უკეთურება. აი ამის სასწაული ჩვენ ვიხილეთ ბატონ ნიკოს ცხოვრებაში, როგორ ეშმარიტებისადმი დაპირისპირებულ ატმოსფეროში იგი იბრძოდა ამ ოროტების წინააღმდეგ და იმარჯვებდა, იმიტომ რომ მასში მუდამ იყო სიყვარული. ეს იყო დიდი სულის ზეიმი მის გვერდით, იმის გამო რომ მას თავისუფლების დამკვიდრების უნარი ჰქონდა და სიყვარულის უნარი ჰქონდა, იყო ძალიან დიდი სიხარული. ზოგჯერ გვანცვიფრებდა თავისი ახალგაზრდულობით, თავისი დაუღლელობით. ხშირად მის ოჯახში, იმის სახლში, ლარსის ქუჩაზე ეს პატარა ტაძარი იყო ჩვენთვის ნავსაყუდელი და გვებულობდა ყველას. თელი სიტურფებუნების შეგარი ერთ-ერთი დავიწყარი საღამო იყო არაჩვეულებრივი და აი ამ საღამოზე დიდხანს გვიანობამდე არ გაგვიშვა, მერე წამოვიდა ჩვენთან ერთად, გაგვიყვანა ქუჩაში, ვიარეთ და ბოლოს აგვიყვანა მთაწმინდაზე და ვითხრა, რომ ეხლაო მე მინდა გაჩვენოთო თქვენო როგორ ამოდის თბილისში ზევი. ეგა შენეგე გუთრის სრულა და შენიერება სინამდვილესთან ურთიერთობით მიღწეული
ჰარმონია. ადამიანს შეუძლია და ევალება თვითონ ჩამოაყალიბოს თავი პიროვნებად, საკუთარი რაობისა და ვინაობის გამგებლად, თავისი ცხოვრების აზრის დამდგენად და ამ ქვეყნიური არსებობის ადამიანისათვის საკადრისი წესის კულტურის შემოქმედად. ისევე როგორც პიროვნებას ერს შეუძლია და ევალება იყოს საკუთარი ვინაობისა და რაობის გამგებელი, თავისი ისტორიული ცხოვრების საზრისის დამდგენი და საკუთარი სულის გამომსახველი კულტურის შემოქმედი. კაცობრიობაც, როგორც ადამიანთა დიდი ოჯახი, დაწესებულია ამ ქვეყნად უმაღლეს ღირებულებათა დასამკვიდრებლად. გლობალური პრობლემები, რომლებიც განადგურებით ემუქრებიან კაცობრიობას და მთელ დედამიწას, გადარჩენის ერთადერთ ალტერნატივას ტოვებენ. ერთსახელმწიფოთა დიალოგურ, ლოგოსზე დამყარებულ ურთიერთობაზე გადასვლას კაცობრიობის წევრ ერთა სიმფონიის მისაღწევად. ამ გადასვლის გზებისა და მისადგომების ძიება ყველა მოაზროვნე ადამიანის უმთავრესი სადღეისო ვალია. ნიკო ჭავჭავაძე, 1997 წლის იანვარი. მე პირადად მინდა, რომ ხვალდელი საქართველო იყოს ნიკო ჭავჭავაძე. ნათელი იგი ბნელსა შინაშჯანს და ბნელი იგი მას ვერ ეძია. სახარება იოანესი. თავი პირველი, მუხლი მეხუთე. რომ შენს ქუჩებში ნატრა ივლისო.